سنازل خود خالخوری سیمگری سانسام مسختی خودوانلی زهزا تمارشولی آخال سیخ Ансамбли Месхети. Джилдодеба халхури симгерис ансамбли Месхети. Хемзванели Заза Тамарашвили ахалцихе. ორის ეროვნულ ფესტივალში მონაწილეობა ჩვენი ანსამბლისათვის არის უგრესად მნიშვნელოვანი და ძალიან მნიშვნელოვანი იყო რომ ჩვენი ანსამბლი აღმოჩნდა გამარჯვებულებს შორის და გვაქვს პატივი რომ რუსთაველის თეატრის სცენაზე წარმოვადგინოთ ჩვენი მესხური ფოლკლორი და ვფიქრობ რომ ეს კიდევ ერთი აღიარება როგორც ჩვენი ანსამბლის და ასევე ზოგადად მესხური სიმღერის, მესხური ცეკვის და მესხური ფოლკლორის.